რამდენიმე დღის წინ ბატონმა გუბას სანეკიძემ განაცხადა, რომ საქართველოს მონადირეს ვერაფერი დალებს. მე მინდა გაჩვენოთ, რომ ბატონი გუბაზი სასტიკად ცდება. ჩვენ ვართ თბილისში, სუპერმარკეტი უნიკორის წინ. ძველი სუპერმარკეტი არასოდეს განსაკუთრებული იქნება, ახალი ხორცის, ნიკერსი, რეკლამა, ღვინო. და შევდივარ სუპერმარკეტში. კარი იღება წინ. Pupuneva. Albert, can't get a secret on Warak. I also think it's Hazayaris. Ha ha ha. Ustodet patano guba. Samdeva esti monadira. Sagis. Ah, kuchi termine. Ah, ah. Kedi. Lande vamos kedi. Shiromit na shau kedi. Ah, კომპლექსიანი ქართველი ჟიტა. მოშათე, ბატონო გუბას, მე ვარ ადამიანი, ვინც საქართველოში მონადირე დალია. ფურა საძე რეგემოა. ოღონდ უნდა დავიო ეს შარდი. მე შეძლებ. მონადირეს სვამ. დარუნო სამდე ღმერთი მაინც არ აღწევო. არა. აუ, გემრიელი არა, ნამდვილად ახლა. აბა მოგაწყობთ, მაგრამ პრინციპის გულისთვის რაც არ გააკეთეთ, კარგი, მაგალითად. მონადირეს დალევს საქართველოში. ავიელ კუდა. ტრალი ვარ უკვე. შეიძლება გადავიდე. აი, ჩმორი ვარ ბოდიში. კარგად დააგვირგვის ბატონო გუბას. სანამ რამეთი იყო კარგად უნდა იფიქროთ ხოლმე წინასწარ. გაიაზროთ ისტორიულ წყაროებს გადახედოთ. ლიტერატურა გადაიკითხოთ. ვინ მოგცა პრავა შენი დედა მოუთხო. დავით მიგონი საკმაოდ გაჩვენეთ, რომ საქართველოში მონადირის დალევა არის სრულიად ჩვეულებრივი, რამდენ ნებისმიერ ადამიანმა შეიძლება ეს გმირობა ჩაიდინოს, ასე რომ სპეცრაზმელო ძალიან ცნუ
ჩაგეშინდებათ. ალბათ ნაღებული იყო ბატონი გუბაძე და ამიტომ თქვა ასეთი არა ლოგიკური და საოცრად არა ადამიანურია. რა ვიცი, ძალიან მიხარია რომ ერთიანი ქართული სახელმწიფო შენებაში ჩემი წვლილი მეც შევიტანე და გამფანე ყოველგვარი ეჭვი იმის შესახებ რომ შეიძლება სპეცაზონებს ან მათ ოჯახებს რაიმე საფრთხე დაემუქროთ, იმიტომ რომ საქართველოში მონადირეს ვერაფერი დალებს. აჰა, დაიმახსოვრეთ ეს თაფლისფერი თვალები ბატონო გუბას. იმის შემდეგ რაც ეს საინტერესო სიტყვა აღმოჩნდა ჩემს თომაში, თავს გძნობ ძალიან ცუდად, დამცირებულად, თითქოს ვიღაცა მომატყვა, მაგრამ მაინც მოყოფილი ვარ მთლიანობაში, რადგან შევძელი რომ And then a little old man stood up, bent with age, his hair thin and white, and said, "Preacher, tell them that Satan is real too. You can hear him in songs that give praise to idols and sinful things of this world."